მოგესალმებით. ვაგრძელებ ჩემს რუბრიკას. ყარამანიანი 2. ანუ სხვანაირად პროფესორი ყარამან ფაღავა პედიატრიაზე და არა მხოლოდ. ეხლა როდესაც პატარა ბავშვი მოყავთ ჩემთან, ერთი ჩივილი არის რომ ტირისო. სულ ტირისო. ერთმა მამამ მომიყვანა ცოლის და ბავშვი 10 ცოლი მინდა 10 ბავშვი. ღამეს არ მაძინებენო დღისითაც ტირის და ყველაფერი და ამაზე მაქვს ერთი ხუმრობა ხომც. არიან ბედნიერი ოჯახები. როდესაც შვილ ბავშვს სინავს დღეში 16 საათი, 18 საათი და ყველა ხარობს. და არიან ნაკლებად ბედნიერი ოჯახები. როდესაც ბავშვს სინავს დღეში 10 საათი და დანარჩენი დრო არა მარტო ტირის, გახკივის იჭაჭება, როგორც სიტყვა, საშინელება. ეხლა შეიძლება დასაკვირველია ბავშვისთვისაც ეს მძიმე არის, მაგრამ მშობელს აგიჟებენ. მშობლები გაგიჟებული არის, კაცუდად არის, რამე მძიმე ავადმყოფობა არ იყოს თუ ისა. რა არის, იცით, არსებობს ასე დიაგნოზი, კოლიკა ქვია მაგას. ეწყება დაახლოებით 2 კვირიდან, მაქსიმუმ 3 თვე, 4 თვე, 6 თვე მერე გაივლის. მაგრამ როგორი ამბავია გაუძლო ამას 6 თვემდე ბავშვის სურომტირის. კოლიკას როცა ამბობენ, იგულისხმება რომ ნაწლავებიდან მოდის, სხვილი ნაწლავი კოლინჯი ქვია. სხვილ ნაწლავს, მაგრამ მარტო ნაწლავებიდან კი არ არის. 1000 მიზეზი არის. დღემდე გაურკვეველიაც. ასეთი კლუბი არსებობს, რომის კლუბი ფუნქციურ დაავადებებს, კუჭნაწლავის ფუნქციური დაავადებების შესახებ და ერთ-ერთი მთავარი დაავადება არის კოლიკა. ჩვილი ბავშვების კოლიკა. რატომ ტირია ღმერთმა უწყეს? მაგრამ როდესაც აი ამისთან ამბავი გვაქვს, პირველ რიგში უნდა ვიფიქროთ, რაზე იცით, რამე სხვა არ გამოგვჩეს. დიფერენციალური დიაგნოსტიკაა საჭირო. ხშირად ვიმეორებ და ახლაც ვიტყვი, კი ბენე დიაგნოსცით ბენე კურად. ვინც კარგად სვამს დიაგნოზს, იგი კარგად მკურნალობს. ეხლა რაც შეეხება, ყველას გონია რომ გაზებისგან არის, კი? ამასაც აქვს მნიშვნელობა, მაგრამ თავადი რა არის, იცით, უფრო მნიშვნელოვანი რა არის, როცა ტირია ჰაერს ჩაისუნთქავენ, ამას აეროფაგია ქვია და მუცელი გამოიბერება და მერე ესეც ტკივა. მაგრამ როდესაც აი გავთავებლა ტირის, რამოდენიმე დაავადებაზე უნდა ვიფიქროთ. პირველ რიგში ყველაზე ცუდი და მძიმე უნდა ვიფიქროთ. ის უნდა გამოვრიცხოთ და მერე რაც დარჩება, იქნება კოლიკა. არის ასეთი ხუმრობა, რომ ქანდაკების გაკეთება ძალიან იოლი არისო. ქვის გამოთლისა ზედმეტი უნდა მოაცილო და რაც დარჩება, ეს იქნება შესანიშნავი ქანდაკება. ეხლა ბავშვი როდესაც ტირის, იცით, სხვადასხვანაირი ტირილი არის და მინდა ყველა მშობელმა იცოდეს. არის ტირილი, როდესაც აი თავს უკან გადააგდებს. ასე ეს ნიშნავს ქალაში და წნევის მომატება არის. ან შეიძლება მენინგიტიც იყოს. არსებობს ძალიან არასასიამოვნო ტირილი, როდესაც შოვს შეხედება ლაკრი ენცეფალიტიკ, ასე ქვია, გამყივანი ხმიტირის. ეს არის ენცეფალიტი არ იყოს. არის ტირილი, როდესაც ფეხები მუცელთან მოაქვს. ეს მართლა გაზების ბრალი არის. არის ტირილი, ბოხი ხმა ტირის, მისცემს დედა ძუძუს ამ საჭმელს და მაშინათვე დაწნდება. მშიერი ბავშვი. არის ტირილი, ზოგჯერ გაგეცინება ღამე ტირის, ბავშვი მივადები ამ მშობლები ხიმს დაიწყებს. ესე იგი გამოიღვიძა და გართობა უნდა. ხომ ხედავთ? მაგრამ 100 თუ ისე პირველ რიგში მენინგიტი უნდა გამოირიცხოს. განსაკუთრებული ტირილი მენინგიტის ადამიანებიწყდება ხომც ახლა უკვე ასაკოვანი ექიმი ვარ და ერთ-ერთი ახალგაზრდა ექიმი ვიყავი. მაშინ და ჩვენ განყოფილებაში ბავშვი გასაოცრად აგზნებული იყო ყველაფერზე ტიროდა. ჩაცმულობაზე ტიროდა, საჭმელს მისცემდა ტიროდა, ნუ ახლა ნებისმიერ გაკეთებაზე თავისთავად და რავის მიზეზი ვერ ვიპოვნოთ. ეძებე მე და ნევროპათოლოგს უთხარი კაცო ამოვიკითხე ახლა სად ქონდა მაშინ იმისთანა გამოცდილება როდესაც ასე ტირის მენინგიტი არ იყოსო ბატონო გიაო შეხედეთ არაფერი მენინგიალური ნიშანი არა მოდი მეთქი ვცადოთ გავაკეთოთ ფუნქცია ჩირქოვანი მენინგიტი აღმოჩნდა ამიტომაც გვახსოვთ ეს რომ ასე ვთქვათ აუხსნელი ტირილის ერთ-ერთი ძალიან მძიმე მიზეზი ეს გახლავთ ჩირქოვანი მენინგიტი საერთოდ მენინგიტი შემდეგ ქალაში და წნევა, ქალაში და წნევის მომატება. ეს თავის უკან გადაგდება თავისთავად თვალებს უმკაჩავს და ყიფლიბანზე ხელს უმდაადებს და ფეთქავს. არ იყოს იქალაში და წნევის მომატება. მე ეხოსკოპია არის, კურნალობა ერთი მეორე, მაგრამ პირველში დიაგნოსტიკაა საჭირო. ოტიტი,
ყურის ტკივილი. აი დედების საყურადღებოდ პატარა ბავშვი როცა არის და ბუნებრივ კვებაზე რომ არის, ერთ ვიტყვი და სამუდამოდ გეცოდინება და დიაგნოზს დასვამთ. 1-2 ჯერ გამოსწორს, წამოიკივლებს ბავშვი და ყურს მიადებს ცხელწუწს, თბილწუწს. აჩქარად ეს არის ოტიტი. იმიტომ რომ 1-2 მოწოვის დროს დაფის აპკი არის, ჩაიწევა და ეს გამოიწვევს ტკივილს და ეს. მაგრამ არის უკვე უფროსი ბავშვების ოტიტიც ხელსაც მიიდებს ამაზე. ერთი ადამიანი წდება ახალგაზრდა ექიმი ვიყავი მე და ახლა მაპატიო მშობლებმა შეიძლება იყო კიდევ ასე რომ რამოდენიმე დღე იყო ავად და რომ მოიყვანეს საავადმყოფოში უგუნოთ იყო უკვე ბავშვი რომ სინჯავდით არაფერი თითქოს და მაგრამ ერთი ადამიანი წობა ეცეთ ჩაბეჭდილი მაქვს გონებაში რომ უგუნოთ იყო ბავშვი მაგრამ მუცელს რომ გასიჯავდე ასე ხელს იქით გადააგდებდა ხოლმე ჯვარი აქაურობას და წავიდა ის ბავშვი და გაკვეთაზე რომ გაკვეთეს მომწვანო მოყვითალო ფერის გამონაშორნი იყო ესე იგი პედიტონიტი იყო ერთი კვირის პედიტონიტი ამიტომაც აი მძიმეებს ლაპარაკობ კი შეიძლება არ უნდა დაგამძიმოთ მასზე მაგრამ ამისთან რამე არ უნდა დაავიწყოს ადამიანს რომ ჭკვიან ადამიანს ჭკვიანი ადამიანი სხვის შეცდომებს ესწავლობს ამიტომაც შეცდომები უნდა იცოდეს და ესწავლოს ოტიტი საშადე გზების ინფექცია ამანაც იცის ზოგჯერ აღიზიანება აპენდიციტი წავემუცელი შეკრულობა გაუვალობა ეხლა ძალიან მოდაში არის ცდოხის ძის ცილის აუტანლობაო წინათაც იყო ალბათ და იცქნებოდა მაგრამ ეხლა ხალხმა გაიგო და უფრო ხშირად უსვამს ამის დიაგნოზს ზოგიერთი ადამიანი ვერ ასე ვთქვათ ზოხის ძის ცილას ვერ ინელებს და ეს იწვევს ალერგიას ეზოფაგიტს ეს არის საყლაპავის ანთება ან მსხვილი ნაწლავის ანთება საკმარისად სერიოზული დაავადებაა და თუ მეძუძულია დედა მაშინ საერთოდ დედამაც არ უნდა მიეხოს ამისთან დასაკვები გასაგებია ხო ან კიდევ არსებობს კიდო ძის შაქრის აუტანლობა როდესაც ძალიან იოლია გარკვეულად და იცოდეს ნუ ექიმა თავისთავად და მშობელმა აი მისცემს თუ არა ძის შემცველ საკვებს და მაშინათვე მუცელი ყურყურს იწყებს ამანაც შეიძლება ტკივილი გამოიწვიოს შემდეგ სურდო მძიმე სურდო თქვენ წარმოიდგინეთ პატარა ბავშვისათვის სურდო მძიმეა ჯერთი ვერ ჭამს იმიტომ ჭამის დროს ცხვირითაც უნდა სუნთქავდეს ვერ ჭამს და წუხს და ტირის საერთოდ ისე მადაკი კარგი აქვს საერთოდ აი ამ კოლიკიან ბავშვებს ძოხის სტვინამი ხეხინი როცა აქვს სუნთქვა როცა ისა თუ ის დაავადება რომ აქვს მე ერთი ამბავიც არის იცით საბედნიეროდ იშვიათად შემხვედრია მაგრამ მაინც შემხვედრიან ძალადობა ბავშვებს აი ესეთ რომ უტყამენ ბავშვს და უჩქმეტენ ხოლმე და აი შეიკინგ აი შეანჩლევენ კვალი არ არის და ამავე დროს ტვინში სისხლშეწევა შეიძლება მოხდეს ამიტომაც ეცეთ მაინც ამასეთაც უნდა ვიფიქროთ ესეც გაურკვევლად ტირის ხომ არ ილახება ხომ აწვალებენ ბავშვს ესეთ მეტად შემდეგ თვალის პრობლემა ტრავმა ხომ არ იყოს ან გლაუკომა რაღაცა ეს ამანაც შეიძლება გამოიწვიოს მუცლის ტკივილი აი ხომ ხედავთ აი ყველა ეს მიზეზი შეიძლება იყოს ძლიერი მუცლის ტკივილის ყველა ეს ფაქტორი შეიძლება იყოს ძლიერი მუცლის ტკივილის მიზეზი ამიტომაც კოლიკის დიაგნოზი საოცრად პასუხისმგებელი დიაგნოზია რატომ არ უნდა გამოგჩეს სხვა უფრო მძიმე პირველ რიგში სხვა უნდა გამოირიცხოს და მე ვიფიქროთ კოლიკა კაი ეხლა სხვადასხვა არსებობს მეცინება ჩვენი პროფესორი იყო ქალბატონი ქერქაც ჯერ ის იყო ჩემი ხელმძღვანელი მე პასიასზე გავიდა მე გავხდი მისი ხელმძღვანელი და ის ამბობდა საინტერესო ესპანეთში ვიყავიო კოდიტასო და შესანიშნავი მდელო ხალხი გახარებული იღიმება იქ ამაზად ჩაცმულები და ამ დროს ხარის გამოიყვანეს ესე ნიშა ხარი დიდი ხარი ყველაფერი ძალიან და ამ დროს წითელი დროშა გამოიტანეს გადაიდია ყველაო ხარიც გადაიდიაო ხალხიც გადაიდიაო ყველაო რატომ ლაპარაკობ მედიცინაში როცა ამბობენ წითელი დროშები ეს არის საგანგაშო ნიშნები აი როცა ტირის კოლიკის მსგავსი კლინიკა აქვს იმასედაც უნდა ვიფიქროთ წითელ დროშა თუ წონაში ცუდად მატულობს არიქა ეს მარტო კოლიკა არ არის შემდეგ თუ ღებინება აქვს
ლეტარგია არის, ძილად არის გადავარდნილი. სიცხეები ცხელება თუ აქვს, სუნთქვის უკმარისობა თუ აქვს, ცუდად ჭამს სვამს, არა გენაცვალე. ამას მარტო კოლიკით ვერ ახსნით. ეს არის მძიმე დაავადების გამოხატულება. ამიტომაც ყველა ეს დაავადება, ყველა ეს უარყოფითი ფაქტორიც გითხარით და წითელი დროშაც გითხარით, როდესაც კოლიკას როცა სცილდება. ეხლა თუ კოლიკას დიაგნოზი დავსვით, ხო? როგორ უნდა მოვქონო? დამწყნარებლებით, მაინც და მაინც ათშვილს, პირდაპირ კეთვით. რა არის საჭირო? ეცი კი არის უცნაური, რომ აღმოსავლეთის ქვეყნებში იქ ასე ტრადიცია, ბავშვი სულ ხელში უკავიეთ. გესმით? ან სულ ხელში. იქ კოლიკა ნაკლები არის. იქ კოლიკა იშვიათი არის. გასაგებია ხო? ეხლა ამას როგორ ვეტყვით, ყველა დაკავებულია, ყველა მძიმეა, მაგრამ მე მეორე ამბავიცაა ძალიან მძიმე. ხიზიანდება დედა და ბავშვსა და დედას შორის იმისთან უხილავი ძაფებია, დედა რომ ხიზიანდება და ბრაზდება, ბავშვიც უფრო მეტად ბრაზდება და ტილს იწყებს. ამიტომაც მოფერება უნდა, წყნარად უნდა ვიყოთ, მშვიდად უნდა ვიყოთ, ეს არის საუკეთესო საშუალება. შევეხოთ შეხება, პატარა წევა, ესეც კარგია. მე უცნაური ამბავი არის, იცით, მატყუარაც ესეც აწყნარებს. მე უცებ თუ ძუძუზე არის, მაშინ ძუძუ ჩაგუთ. საერთოდ გვახსოვდეს, თუ ბავშვი ძუძუზე არის, ჯობია რომ მატყუარა არ მივცეთ. ძუძუ ქალბატონები დამეთანხმებიან, ზოგჯერ ბავშვი გამოსწოვს ძეს და ზოგჯერ ეთამაშება და სწოვს. ორივე კარგია დედისთვისაც და ბავშვისთვისაც ცხანდება. მე რაღაც გარკვეული ხმიანობა. უცნაური ამბავია, სადღაც ამოვიკითხე, რომ ის რომ წვესასრუტი რომ არის, წვესასრუტი ბავშვი დაწყნდება იმას უსმენს, გასაგებია. შემდეგ ხმაური დედის დიეტა, როგორც გითხარით, აი გამახისიანებელი, რაც ბავშვს ახისიან, ნამეტანი ყავა, კოკა-კოლა, შოკოლადი, ის რაღაცა წესში გადავადა იმასაც იმოქმედებს. ხო ხედავთ, აი ასეთი ნელ-ნელა და რაც თავადია მოთმინება გვინდა. მოთმინება. რას ზოგჯერ ბავშვი ცოტათი გაგაწყოლებს და უცნაური არის. ასეთი ბავშვები უფრო საყვარლები არიან. ხო, იცით, უცნაური ამბავია, მაგრამ მასზე არის. პროგნოზი კარგი. მაქსიმუმ 6 თვე გაგრძელდება, მეტი არა. ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ ისევ და ისევ თავარია წითელი დროშები და სხვადასხვა უარყოფითი ფაქტორი, სხვა და მძიმე დაავადება უნდა გამოირიცხოს ამ დაავადების დროს. კარგად ზამთრობთ.